ბიზნეს მედია საქართველო. წარმოგიდგენთ. მრავალფუნქციური კომპლექსის უნიკალური ღირებულებებით ამათ შეგვიძლია ვთქვათ, კიდევ უფრო დეტალურად უნდა გავიაროთ ბუნებრივია, სწორედ ამისთვის ვართ აქ ცხადია და ისიც აღვნიშნოთ, რომ კომპანია გრანდიოზული ვერ გახდება თუ არ ყავს კარგი მარკეტინგი. ამაშიც აბსოლუტურად მეთანხმებით დარწმუნებული ვარ. მაშინ ასე, ქეთი ადეიშვილი კინგ დევიდის მარკეტინგის და გაყიდვების დირექტორი და ნინი მარიამიძე კინგ დევიდის მარკეტინგის სამსახურის უფროსი. მოგესალმებით. უღრმესი მადლობა პირველ რიგში დროის დათმობისთვის, სამუშაო გრაფიკი გაქვთ გადატვირთული, ამაშიც დარწმუნებული ვარ ცხადია. დავიწყოთ იქიდან, რომ კინგ დევიდი უკვე მეორედ აღნიშნავს საერთაშორისო წარმატებას. მე არ შემეძლო ამის გარეშე დამეწყო და გამეხსნა თქვენთან დიალოგი. European Property Awards-ის ჯილდო, ხო? მოიპოვა უკვე და დასახელდა საუკეთესო მრავალფუნქციურ კომპლექსად საქართველოში. ფუნქციებს სანამ განვიხილავთ, რამდენად საამაყოა თქვენთვის გამარჯვებულ კომპანიაში მუშაობა საინტერესოა. ძალიან საამაყოა და ძალიან საამაყო იყო წინა წელს, როდესაც საერთოდ არ ველოდით, ანუ ოფისში გაისმა ზარი და შემოგთავაზა International Property Awards, ეს არის ერთ-ერთი ყველაზე პრესტიჟული დაჯილდოება უძრავი ქონების სფეროში და შემოგთავაზა მონაწილეობის მიღება. მიუხედავად იმისა, რომ პროექტი იყო მშენებლობის სტადიაზე, ესე ვთქვათ, გამოვამზადეთ პრეზენტაცია, გავაგზავნეთ და პირველი სასიამოვნო და საამაყო მომენტი იყო, როდესაც პრეზენტაცია ჩავიდა ლონდონში. დაგვირეკა, ანუ ისე ვთქვათ, საორგანიზაციო ხო, ჯგუფმა და გვითხრა, რომ არც კი ელოდნენ, რომ საქართველოში შესაძლებელი იყო ასეთი მასშტაბური პროექტი თუ არსებობდა, მაგრამ ინფორმაცია არ ქონდათ და რაღაცა ძალიან ბევრი კომპლიმენტი მივიღეთ ჯერ კიდევ მაშინ. და შემდეგ ანუ ამ დაჯილდოებაში მონაწილეობს 70 წევრი ყავს ჟიურის, რომელიც ამოწმებს პროექტებს და მათი გადაწყვეტილებით მივიღეთ 5 ვარსკვლავიანი შეფასება, ძალიან იშვიათად ხდება ხოლმე 5 ვარსკვლავიანი შეფასების კი მიცემა და დავსახელეთ როგორც საუკეთესო მრავალფუნქციური კომპლექსი საქართველოში. წელს უკვე მეორეჯერ მივიღეთ მონაწილეობა, უკვე ვიცით რომ გავიმარჯვეთ ნომინაციაში საუკეთესო მაღალსართულიანი საცხოვრებელი პროექტი საქართველოში, თუმცა ოფიციალური დაჯილდოება ლონდონში 26 ოქტომბერს გაიმართება და ჯილდოს სწორედ მაშინ წამოვიღებთ, ასე ვთქვათ, ლონდონიდან. ველოდებით ცხადია 26 ოქტომბერს და მოვიკითხავთ შედეგებს. რაც მინდა რომ აღვნიშნო, ანუ სხვათა შორის წინა წელს ჩვენ ძალიან დიდი პოპულარიზაცია გავუწიეთ ამ კონკურსს და პრინციპში გავაცანით საქართველოს ამ კონკურსის შესახებ ინფორმაცია მივაწოდეთ და წელს უკვე რამდენიმე პროექტმა მიიღო მონაწილეობა. ჩვენ საქართველოდან ჩვენ მხოლოდ გვიხარია, იმიტომ რომ ამ პროექტში მონაწილეობა და გამარჯვება ნიშნავს, რომ პროექტი აკმაყოფილებს საერთაშორისო დონეს, საერთაშორისო ხარისხს და გვიხარია, რომ საქართველოში უკვე ბევრი პროექტია, რომლისთვისაც ხარისხი მნიშვნელოვანია. ეს მომხმარებლისთვისაც კარგი და ქვეყნისთვისაც. თქვენი წარმატება და გამარჯვება და რაც უფრო მეტი კომპანია იქნება ასეთი წარმატებული და გამარჯვებული, ცხადია, კიდევ უფრო გაგვეხარდება. კომპლექსის დასრულების შემდეგ კიდევ მიიღებთ ალბათ სხვა კონკურსში მონაწილეობას და ამის შედეგებსაც მოვიკითხავთ. ქეთი, ვფიქრობ, მაყურებელი დაინტერესებულია, რა ეტაპზეა სამუშაოები, სწორედ ვახსენეთ კომპლექსის დასრულების თარიღი. 27 ივნის კინგ დევიდის კომპლექსი უკვე ოფიციალურად იქნა მიღებული ექსპლუატაციაში. ამ ეტაპზე უკვე ფუნქციონირებს A-კლასის ბიზნეს ცენტრი. მაცხოვრებლების ლობი დასრულებულია, მიმდინარეობს სადარბაზოების გარემონტება და უკვე ჩვენი მაცხოვრებლები აკეთებენ რემონტს თავიანთ ბინებში. შესაბამისად, 1 დეკემბრისთვის ჩვენ მაცხოვრებლებს ველოდებით უკვე კინგ დევიდში და გვიხარია, რომ ახალ წელს უკვე არაჩვეულებრივ სახლში შეხვდებიან. გადადია ასეთი ხედით ახალი წლის შეხვედრა და ძალიან ბევრი საჩუქარი და პოზიტივი კინგ დევიდში. გაყიდვების სტატისტიკა როგორია, ქეთი და მიყიდულობს ბინას კინგ დევიდში? ამ ეტაპისთვის 58% გაყიდულია ბინების. ჩვენი მაცხოვრებლების აბსოლუტური უმრავლესობა რიცხვებში თუ ვიტყვით, ეს არის 85% არიან ეროვნებით ქართველები, თუმცა მათი დიდი ნაწილი საქართველოს მოქალაქე არ არის. ქვეყნების მიხედვით თუ განვიხილავთ სტატისტიკას, ჩვენი მაცხოვრებლები, ანუ ესე ნაწილდებიან საქართველოს, ევროპის მაცხოვრებლები, ამერიკის შეერთებული შტატების მოქალაქეები, ასევე ყაზახეთის, რუსეთის, მექსიკისა და ირანის მოქალაქეები. ჩამონათვალი საკმაოდ ვრცელია და საკმაოდ, ანუ იმიტომ რომ ჩვენ პასუხობთ საერთაშორისო სტანდარტებს, ანუ ადამიანები, რომლებიც საზღვარგარეთ ცხოვრობენ, მიჩვეულები არიან კომფორტს, ცდილობენ რომ თბილისშიც მოძებნონ შესაბამისი კლასის, სტანდარტის ცხოვრება. უკვე მარტივად პოულობენ, ეს არის სასიხარულო ბუნებრივია. მიუხედავად ჯერ კიდევ აქტიური სამუშაო რეჟიმისა, A-კლასის ბიზნეს ცენტრი ახსენა ქეთიმ, დაიწყო უკვე მოქმედება, ხო? ნინი, როგორია კომპანიების მომართვიანობა? აგვისტოდან გაიხსნა ბიზნეს ცენტრი, ანუ ოპერირება დაიწყო, რადგან პირველი კომპანია, საკმაოდ მსხვილი, ანუ Samsung-ის ოფიციალური წარმომადგენლობა საქართველოში, ეს იყო პირველი კომპანია, რომელიც გადმოვიდა. ეხლა უკვე გადმოსული არის PricewaterhouseCoopers და ასევე Colliers-ი ემზადება გადმოსასვლელად, რადგან მათ საოფისე ფარჩი უკვე სრულდება სარემონტო სამუშაოები. შესაბამისად, სხვა კომპანიები ემზადებიან ეხლა უკვე სარემონტო სამუშაოები მიმდინარეობს. ამ ეტაპზე ბიზნეს ცენტრში მზად არის ლობი, რომელიც საკმაოდ
საინტერესოდ გამოიყურება და ძალიან კარგი დიზაინი აქვს. კაფეტერია, რომელიც 10-დან 6 საათამდე სრული დატვირთვით მუშაობს და ასევე სასიამოვნო აღმოჩნდა, რომ ზოგადად კაფეტერია გათვლილი იყო მხოლოდ ბიზნეს ცენტრზე, მაგრამ აღმოჩნდა, რომ გარშემო, ესე ვთქვათ, ახლო ტერიტორიაზე ლანჩისთვის ყველაზე საუკეთესო ადგილი აღმოჩნდა King David-ის კაფეტერია და სხვა კომპანიებს მასპინძლობთ კი, ასე რომ ყოველთვის კარგი ღია, ყოველს ველოდებით. წესით ანუ დეკემბრისთვის ბიზნეს ცენტრი იყო სრულად უნდა დაიტვირთოს, რაც ესე ვთქვათ, სიახლე გვაქვს, ანუ აქამდე მხოლოდ ვაქირავდით ფართებს და ჩვენი პარტნიორი კომპანია არის Colliers International-ი, რომელიც აქირავებდა სექტემბრიდან დავიწყეთ უკვე ფართების გაყიდვა და შესაძლებელია, ესე ვთქვათ, მცირე საოფისე ფართების შეძენაც კი, რაც ასე ვთქვათ, ძალიან საინტერესო შეთავაზებაა კომპანიებისთვის. ანუ კომპანიებიდან დაინტერესება მომდინარეობს იქიდან, რომ რეალურად საქართველოში ძალიან მცირე არის A-კლასის ბიზნეს ცენტრების რაოდენობა, რომლებიც საერთაშორისო დონეს პასუხობენ და ხარია აქვე ძალიან ბევრ სასიხარულო ინფორმაციას ვაწვდით დღეს მაყურებელს, დარწმუნებული ვარ მაყურებელიც პოზიტიურად იწყებს საქმიან დღეს, ეს ძალიან მნიშვნელოვანია, მიუხედავად იმისა, რომ პარასკევი მაინც დასვენებასთან ასოცირდება დამეთანხმებით, ალბათ მაინც საქმიანია. შაბათ-ყურას უკვე შეგვიძლია განტვირთვა. ახალ პროდუქტებზე გავამახვილოთ ქეთი ყურადღება, რეზიდენტების ყიდვა როგორ ხდება უკვე ახლებურად. რეზიდენციების შეძენა King David-ში უკვე კიდევ უფრო გამარტივდა. ჩვენ ცოტა ხნის წინ დავაანონსეთ იპოთეკური ხელმისაწვდომი იპოთეკური სესხის პროდუქტი. 20 წლამდე ვადიანობის სესხით მომხმარებლებს შეუძლიათ 10%-იანი თანამონაწილეობით შეიძინონ ჩვენთან რეზიდენციები. ამასთან საინტერესო ის არის, რომ გარდა შემოსავლების ანალიზით შესაძლებელია ასევე მარტივი შემოსავლების ანალიზი გულისხმობ პირადობის მოწმობის საფუძველზე ასევე შესაძლებელია სესხის გაცემა. მაგრამ ჩვენ უკვე 1 ოქტომბრიდან გვაქვს ძალიან კარგი პროდუქტი. მიუხედავად იმისა, რომ პროექტი დასრულებულია 1 დეკემბერს ველოდებით მაცხოვრებლებს, ჩვენ კიდევ თავაზობთ 20 თვიან 0%-იან შიდა განვადებას. ეს პროდუქტი პრინციპში ყოველთვის არსებობდა მოთხოვნა ამ პროდუქტზე. უბრალოდ ჩვენ დიდხანს ვფიქრობდით, რამდენად საინტერესო იქნება ბაზრისთვის ასეთი ფინანსური პროდუქტი და მოთხოვნა პრინციპში ყოველთვის იყო. უბრალოდ ჩვენ გვიხარია, რომ 1 ოქტომბრიდან ეს პროდუქტი ჩაუშვით და ესე იგი ჩვენ შეგვიძლია უკვე თამამად შევთავაზოთ ჩვენს მაცხოვრებლებს და მომხმარებლებს უკვე 20 თვიანი შიდა პოტენციურ მომხმარებელსაც რა თქმა უნდა ძალიან ახერებს ეს სიახლე. კარგი, დღეს გემოვნებიან ღონისძიებებზე მოგვიწევს საუბარი ჩვენს მომდევნო სტუმრებთან ერთად და აუცილებლად უნდა გითხოთ, როდის დაიწყებს ფუნქციონირებას თუ არ ვჩნდები 1000 კვადრატული მეტრის ფართის ღონისძიებების დარბაზი და ასევე საკონფერენციო დარბაზი, რომელიც დიალოგის დაწყებამდე აღნიშნებდა rooftop რესტორანი. ანუ მინდა აღვნიშნო, რომ King David-ის მშენებლობის პროცესი თავიდანვე იყო 2 ეტაპად დაყოფილი. ანუ პირველი ეტაპი იყო საცხოვრებელი ნაწილის დასრულება, ეს არის მაღალი კოშკი თავისი ლობით და სადარბაზოებით, დაბალი კოშკის ანუ ბიზნეს ცენტრის დასრულება თავისი ლობით. მეორე ეტაპს განეკუთვნება ძირითადი ინფრასტრუქტურის ნაწილები, მათ შორის არის საცურაო აუზი, ფიტნესი, სპა ცენტრი, ბაღი და რესტორნები, ღონისძიებების დარბაზი, რომელიც როგორც აღნიშნეთ 1000 კვადრატულ მეტრზე არის გაშლილი, 32 სართულზე კი ნამდვილად რესტორანი და საკონფერენციო დარბაზი. ყველაფერი ეს 2018 წლის დეკემბრამდე უნდა ესე ვთქვათ დასრულდეს მისი დიზაინის შემუშავება და ფუნქციონირება. იქნებ ახალი წლის გატარება სწორედ იქ მოგვიყვება. კი, მაგრამ საინტერესო ის აღმოჩნდა, რომ მიუხედავად იმისა, რომ ეს სივრცეები დღეს უბრალოდ ესე ვთქვათ მოწესრიგებული არის და არ არის გარემონტებული, მეორე კომპანიისთვის აღმოჩნდა საინტერესო ადგილად მასი მნიშვნელოვანი ღონისძიებების ჩასატარებლად. ჩვენ უკვე უმასპინძლეთ Mercedes-ის Fashion Week-ის ერთ-ერთ მნიშვნელოვან ჩვენებას, ეს იყო დათუნა სულიკაშვილის ჩვენება. ჩვენთან ჩატარდა Samsung-ის, ასე ვთქვათ, მნიშვნელოვანი სმარტფონის პრეზენტაცია და Galaxy Note 800. დიახ, და შემდეგ პარასკევს პირველად ჩვენი 32 სართული მასპინძლობს ძალიან მნიშვნელოვან ღონისძიებას, ძალიან მნიშვნელოვანი კომპანიის. შემდეგ კვირას პრინციპში მედიაში ეს ინფორმაცია უკვე გაჟღერდება და აი 32 სართული გვაქვს. დაველოდებით კომპანიის ჩვენ არ გვაქვს უფლება ახლა გავაჟღეროთ, მაგრამ შემდეგ კვირას ამაზე ესე ვთქვათ მთელი საზოგადოება გაიგებს. ანონსის ექსკლუზივი მაინც მქონია. თქმა უნდა და პრინციპში ანუ იმის თქმა მინდა რომ მიუხედავად იმისა რომ თქვა არ ფუნქციონირებს ამ ეტაპზე სურველი ბევრია, ბევრი კომპანია ინტერესდება და ასევე თქვა ყველა კომპანიისთვის ღია ეს შეთავაზება. ეს ბუნებრივია, მეც დაინტერესებული ვარ სწორედ იმ ჩამონათვალით, რომელიც უკვე აღნიშნე და ველოდები ნებისმიერი პროექტის განხორციელებას და დასრულებას თქვენს კომპანიაში, თქვენთვის როგორც მარკეტინგის სამსახურისთვის. სრულად ახალი ცხოვრების სტანდარტის დანერგვის ინიციატორ კომპანიაში დავარქმევდი ასე მუშაობისას. რა არის მთავარი мотиваცია ქეთი?
ჩვენ აი ბოლო ხანია აქტიურად ვახდენთ კომუნიკაციას, რომ King David-ი ეს არ არის უბრალო კომპლექსი. ჩვენ მომხმარებელთან ურთიერთობისას შევქმნით ესეც საინტერესო კონცეფცია, არაჩვეულებრივი სახლი, არაჩვეულებრივი ოფისი, არაჩვეულებრივი ხედი. პოზიტივი ტრიალებს, მთლიანად. აბსოლუტურად. და ეს კონცეფცია თავიდან, როცა მუშავდებოდა გერმანელი და ქართველი არქიტექტორების მიერ, თავიდან ბოლომდე ემსახურებოდა ახალი ხუთვარსკვლავიანი ცხოვრების სტილის დანერგვას. ჩვენ ძალიან გვიხარია, რომ ამ პროცესის შემადგენელი ნაწილი ვართ, ასევე რაღაც მომენტში მამოძრავებელი ძალაც. რა თქმა უნდა, მე არ ვიცი, კომუნიკატორები მაინც ვართ. და პრინციპში ყოველთვის ხაზს უსვამთ იმას, რომ ეს არის არაჩვეულებრივი სივრცე, სადაც წარმატებულ საქმიან ადამიანებს შეუძლიათ იცხოვრონ, გაერთონ, აკეთონ საქმე და დაისვენონ. შესაბამისად, ასე დროს ადამიანს რჩება მეტი დრო თავისთვის, თავისი მეგობრებისთვის, ოჯახის წევრების და ამაზე კარგი რა უნდა იყოს. მეტი პოზიტივი გეცახვებით აბსოლუტურად, ქეთი ამაზე კარგი რა უნდა იყოს, მე მახარებს ქალების ნარატივის და მთლიანად ბიზნეს მედიას საქართველოს თანამშრომლობა თქვენთან და აუცილებლად გიხილავთ ალბათ უკვე სტუდიაშიც ჩვენთან, თუ რა თქმა უნდა კომფორტულად იგრძნობთ თავს ქალების ნარატივის სერიალში. როდის დასრულდება უკვე სამუშაოების სრულად თითქმის განვეხილეთ და რა არის კომპანიის მთავარი მიზანი, ნინი? ეს არის საინტერესო უკვე დასრულების შემდეგ. დასრულება მიუხედავად იმისა, რომ სამშენებლო პროცესი დასრულდა და როგორც ქეთიმ უკვე აღნიშნა, დეკემბერში ველოდებით ჩვენ პირველ მაცხოვრებლებს, ვინმე ვთქვათ, რომ ყველაზე აქტიური მუშაობა სწორედ ამ დროს იწყება. რადგან ამ ეტაპზე უკვე შეიქმნა მართველი კომპანია, ეს არის რეზით თბილისი, რეზით სერვისი უკეთრევად, რომელიც ჩვენს მაცხოვრებლებს შეუქმნის კომფორტულ გარემოს. ანუ ის იზრუნებს, რომ მათ ყავდეთ კონსიერჟი, მათ ყავდეთ შვეიცარი, მათ ჰქონდეთ 24 საათიანი დაცვა, დასუფთავების სამსახური, უწყვეტი დენის და წყლის მომარაგების სისტემა. ანუ თქვენ დავეთანხმებით, რომ არ არსებობს საქართველოში ამ ეტაპზე საცხოვრებელი კომპლექსი, სადაც მაცხოვრებელს აქვს თავისი ლობი-ბარი, სადაც სადარბაზოში აქვს გათბობა, კონდიცირება, ვენტილაცია. ანუ ეს არის სასტუმროს ტიპის კომპლექსი. შესაბამისად, ჩვენი მთავარი მიზანი არის, რომ გარდა იმისა, რომ კომპლექსი დავასრულეთ, ეს კომპლექსი იყოს ბოლომდე, ესე ვთქვათ, კომფორტული ჩვენი მაცხოვრებლებისთვის. კი. შემდეგ, ანუ რა თქმა უნდა, განიხილება რამდენიმე სამომავლო პროექტი, მაგრამ ნამდვილად პირველი მიზანი არის, რომ King David-ი იყოს ძალიან კომფორტული და ხარისხიანი გარემო ჩვენი მაცხოვრებლებისთვის. ხარისხიანი გარემო უკვე იგრძნობა, ნინი მე შემიძლია ვთქვა და კომფორტულად ვგრძნობ თავს ნამდვილად, დარწმუნებული ვარ. თქვენს სახლში უკვე კომფორტულად გრძნობ თავს ქალების ნარატივის სერიალში. რა მითხარით, რამდენი ბინა დარჩაო გასაყიდია, თანაც პენტჰაუსებიც მახსოვს არის გაყიდვაში. ეხლა ამიტომაც ანუ ქეთი მაგნიშნა რომ 48% არის დარჩენი. ასე გავყიდეთ უკვე და აქ მინდა რომ პატარა ესე ვთქვათ ჩართო გავაკეთო, იმიტომ რომ არ გვინდა რომ მაყურებელმა იფიქროს რომ ესე ვთქვათ გაყიდვები რაღაცა შეგვიმცირდა, იმიტომ რომ 45% იყო გაზაფხულზე გაჟღერებული. გამომდინარე იქიდან რომ პენტჰაუსები დავამატეთ, ანუ გასაყიდი ფართი საგრძნობლად გაგვეზარდა. აქედან გამომდინარე უკვე საერთო ფართის 48% არის ამ ეტაპზე გაყიდული. პენტჰაუსი ბევრია? პენტჰაუსი გვაქვს, კი, რამდენიმე გვაქვს. გავთვალისწინებ. უგმესი მადლობა. ძალიან დიდი მადლობა. წარმატებები მრავალფუნქციურ კომპლექსს, რომელშიც ნამდვილად კარგი აურაა და დადებითი ადამიანები მუშაობენ, რაც მთავარია. სწორედ ეს არის კომპანიის განმაპირობებელი წარმატებისა. მე ვიტყვები ასე. ქეთი ადეიშვილი, King David-ის მარკეტინგის და გაყიდვების დირექტორი და ნინი მარიამიძე, King David-ის მარკეტინგის სამსახურის უფროსი, მაშა ასე არაჩვეულებრივ რესპონდენტებს. მე მშვიდობები დროებით, რომლებიც უკვე სტუდიაში იქნებიან, დარწმუნებული ვარ ცოტა ხანში ჩვენთან და სხვა მიმართულებების განვიხილავთ, ასევე მოვიკითხავთ შედეგებს, რომელზეც დღეს ვისაუბრეთ.